შინაგა საქმეთა სამინისტრო საზოგადოებრივი წესრიგისა და მოქალაქეთა უსაფრთხოების დაცვის მიზნით განაგრძობს ორგანიზებულ დანაშაულის წინააღმდეგ უკომპრომისო ბრძოლას. გუშინ დიდუბეში სავაჭრო ცენტრ მეგალაინის მიმდებარე ტერიტორიაზე სპეცოპერაცია ჩატარდა, რომლის შედეგადაც ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის მთავარი სამმართველოს და მთავარი პროკურატურის თანამშრომლობა მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჯგუფურად გამოძალვის ბრალდებით დანაშაულებრივი ჯგუფის ორი წევრი დავაკავეთ. მძიმე დანაშაულის ჩადენისათვის დაკავებული არიან წარსულში მრავალრიგი ნასამართლები, ამჟამად პირობითი მჯავრის ქვეშ მყოფი 1984 და 1983 წელს დაბადებული პირები. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულებმა ერთ-ერთ დაკავებულ მფლობელობაში არსებულ სასტუმროში 1993 წელს დაბადებული პირი მოტყუებით მიიყვანეს. მას სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ღირსების შემლახავი ფოტო და ვიდეო გადაუღეს და მათი ინტერნეტ სივრცეში გამოქვეყნებით და ოჯახის წევრების მოკვლით დაემუქრნენ, რა გზითაც დიდი ოდენობით ფულად თანხებს ზალავდნენ. ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედების შედეგად ბრალდებულები თბილისში დიდუბეში დავაკავეთ. ერთ-ერთი დაკავებულის კუთვნილი სასტუმროს ნომრიდან ნაგანი სისტემის პისტოლეტი 7 საბრძოლო ვაზნით და საინექციოდ გამზადებული ნარკოტიკული ნივთიერება დამოვიღეთ. გამოძიება ჯგუფურად გამოძავლის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 191 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით. შინაგა საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიების შედეგად ჯგუფურად ჩადენილი ძარცვის ბრალდებით წარსულში ქურდობისა და ძალადობისთვის ნასამართლები ორი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა თბილისში ირანის მოქალაქეს ფული და მობილური ტელეფონი, პასპორტი, სახლის გასაღები წაართვეს, რის შემდეგაც შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. დანაშაულის ჩამდენი პირის, ასევე ფაქტის თვითმხილველი ტაქსი მძღოლის ვინაობა, რომელმაც აღნიშნული დანაშაული დაფარა, შემთხვევიდან მოკლე დროში დავადგინეთ და დავაკავეთ. გამოძიება ჯგუფურად ჩადენილი ძარცვის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 178 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს. გარდა ამისა, ჩატარებული ინტენსიური საგამოძიებო მოქმედების შედეგად თბილისში ყალბი დოკუმენტების დამზადების ფაქტი გამოვავლინეთ. დაკავებულია 4 პირი. ერთ-ერთი ბრალდებულს გამოძიება ყალბი დოკუმენტის გასაღებას ედავება. დაკავებულს პირადი და საცხოვრები ბინიჩხრეკისას ამოვიღეთ კუსტარული წესით დამზადებული საბერძნეთის რესპუბლიკის სახელით გაცემული ყალბი დროებითი ბინადრობისა და მართვის მოწმობები, საქართველოს მოქალაქის დამადასტურებელი ყალბი პასპორტები, სხვა სახის ყალბი დოკუმენტები და ამგვარი დოკუმენტების დასამზადებელი დანადგარები. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. ზემოაღნიშნულის გარდა, ცოტა ხნის წინ შინაგა საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დიდუბე-ჩუღურეთის სამმართველოს თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედების შედეგად 1950 წელს დაბადებული პირი თბილისში, სამტრედიის ქუჩაზე, გუშინ, გვიან ღამით მომხდარი დაჭრის ფაქტზე ცხელ კვალზე დავაკავეთ. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა 1999 წელს დაბადებულმა პირმა ურთიერთშეპარაკებისას მისი კუთვნილი ცეცხლსასროლი იარაღისგან გასროლით სხეულის დაზიანება მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაჭრილი მამაკაცი სამედიცინო დაწესებულებაში გადავიყვანეთ. ამ დროისთვის მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის, ტარების და ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად ძიმე დაზიანების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 118 და 226 მუხლებით მიმდინარეობს. დიდი მადლობა ვემსახურებით საქართველოს.